ახალი ხეშირონის უდაძის სახელობის ტურნირი დასრულდა. ინიფეხბურთში შეჯიბრი ორ ეტაპად ჩატარდა. პირველი ეტაპი მეექვსე მეშვიდე კლასებს შორის გაიმართა. მეორე ეტაპში კი მონაწილეობა მე-მეცხრე კლასის მოსწავლეებმა მიიღეს. პირველობა ორივე კატეგორიაში პირველი საჯარო სკოლის გუნდებმა მოიპოვეს. მეორე ადგილი აიღეს მეხუთე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა მე-მეცხრე კლასებს შორის, ხოლო მეექვსე მეშვიდე კლასებს შორის მესამე სკოლამ გაიმარჯვა. საპრიზო ადგილებზე გასული გუნდებით ასევითა და სიგელებით დაჯილდოვდნენ. ტურნირის ფარგლებში გამოვლინდნენ ფავორიტი მოთამაშეებიც, რომლებსაც ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. როინ სუდაძის სახელობის ტურნირი ყოველწლიურად იმართება, მას ორგანიზებას ახალციხის სასპორტო სკოლა უწევს.